მოგესალმებით. ლექციათა ციკლის საბჭოთა პარადიგმების დასკვნის შეხვედრაზე. ამჯერად ჩვენს ციკლს ამ სემესტრში დაყურავს კალიფორნიის უნივერსიტეტის სლავური ენებისა და ლიტერატურის ფაკულტეტიდან პროფესორი ბატონი ჰარშა რამი. ბატონი ჰარშა რამი არის ერთ-ერთი გამორჩეული ფიგურა, რომელიც მე აღმოვაჩინე მათ შორის, ვისაც უწერია ქართულ კულტურაზე და გონია რომ ესე იგი ერთ-ერთი საუკეთესო სტატიის ავტორი ქართული სუფრის შესახებ. დღეს ჩვენი საუბრის თემა იქნება სწორედ ბატონი ჰარშა რამის სტატია, რომლის სათაურიც გახლავთ ქართული ლხინის ლიტერატურული საწყისები, ნაციონალური რიტუალის კოსმოპოლიტური პოეტიკა. მე მოკლედ ვისაუბრებ თუ რა შევეხებით, ცხადია არ გავაგრძელებ ბევრს და დავუთმობ მოხსენებელს სიტყვას. უბრალოდ ორი სიტყვით მინდა შევეხო რასთან გვექნება დღეს საქმე. საქმე გვექნება ქართული სუფრის როგორც თითქოს და გამორჩეული კულტურული ფენომენის შესახებ. ეს ფენომენი თავად არის ნაწილი უფრო ვრცელი დებატებისა, რომელიც მიმდინარეობს მისი წარმოშობისა და მისი ინსტიტუციონალიზების საკითხებთან დაკავშირებით. ერთნი ამტკიცებენ, რომ ქართულ სუფრას ესე იგი ფესვები აქვს უხსოვარ წარსულში და ის თან სდევს ესე იგი პროტო-ქართული კულტურიდან მოდერნულობამდე ესე იგი ქართულ კულტურას. მეორენი მას უკავშირებენ მოდერნულობის გაჩენას და მოდერნულობის ინსტიტუირებას ქართულ ინტელექტუალურ სივრცეში და თავად ეს ინტელექტუალური სივრცე, რომელიც მე-19 საუკუნის დასაწყისში არის ძალიან მრავალფეროვანი და აგრეთვე აქვე უნდა აღნიშნოთ ის, რომ ქართული ზოგადად თბილისური კულტურული სივრცე არის ძალიან მრავალფეროვანი. ქართული სუფრა ხდება ამ კულტურის ნაწილი, თუმცა არა ენდემურად. ეს არის იმ თეორეტიკოსთა აზრი, რომელიც ქართული ლხინის წარმოშობას უკავშირებენ მოდერნულობას, ხო? ამიტომაც ეს ლექცია იქნება ერთგვარი კონტრიბუცია და ერთგვარი შესვლა დებატებში და იმედი გვაქვს აი ფართო პერსპექტივას კიდევ ერთი ახალი პერსპექტივა მიემატება. მე ბევრს აღარ გავაგრძელებ და გადავცემ სიტყვას თავად მოხსენებელს. Thank you all very much for coming on a particularly hot day, even though I think by this time the heat is waning. I've been coming to Tbilisi and to Georgia for about 15 years now. And let me begin by saying that what I think every foreigner would probably also confirm who has come to this country, that beyond the beauty of its natural landscape and the charm of its capital city, it's perhaps Georgian hospitality and sociability that strikes most visitors as distinctive, if not unique, about this country. მოგესალმებით. იმედია არ შეგაწუხათ სიცხემ, რომელიც მოსაღამოდა და ნელ-ნელა მინელდა. პირველ რიგში ვიტყვი იმას, რასაც ალბათ ყველა უცხოელი, რომელიც საქართველოში მოხვდება, ამბობს, იმას, რომ ესე იგი თქვენ გახასიათებთ გამორჩეული სტუმართმოყვარეობა და სოციაბელურობა და გარდა ვთქვათ შესანიშნავი ლანდშაფტისა, თბილისისა და ქვეყნის თქვენ გახასიათებთ ეს იმღებლობა და სოციალურობა. This experience of Georgian sociability and hospitality has been so transformative for me personally that I've been moved to move somewhat beyond my own area of expertise, which is Russian and comparative literature, to begin to think about the relationship between literature and the spoken word in the very specific context of the Georgian feast.
და ამ სტუმართ მოყარებამ და სოციაბელობამ მიბიძგა იმის გამო ჩემი სპეციალობის მიღმა წავსულიყავი, ჩემი სპეციალობა სლავური ლიტერატურები. To move beyond the realm of literature to engage the relationship between literature and the spoken word. და ესე იგი ჩავთვლიყავი იმ ურთიერთობაში, რომელიც ლიტერატურასა და ზეპის სიტყვიერებას აკავშირებს ერთმანეთთან. Let me preface my paper by saying that I've been following with some interest the postings on the Facebook announcement of my talk, and the reactions have ranged from openness and healthy curiosity to suspicion and outright hostility, all about a lecture that no one in Georgia has yet heard. დებატებთან მიმართებით, რომელიც ჩემს ლექციამდე Facebook events-ზე გაიმართა, იქ გამოხმაურებები ვარირებდა, ესე იგი, გახსნილობითა და დაწყებული გახსნილობით და ცნობის მოყარებით დამთავრებული იმ ლექციის, ესე იგი, ღია კრიტიკითა და უარყოფით, რომელიც ჯერ კიდევ არავის მოусმენია. So let me begin by clarifying two things. Firstly, I am not here to deny the antiquity of the feasting tradition, whether in Georgia or anywhere else. პირველ რიგში მინდა რომ განვარტო და ცხადყო ის რომ მე არ ვუარყოფ ლხინის კულტურის ანტიკურობას და მის ესე იგი სიძველეს არც ქართულ და არც ნებისმიერ სხვა კულტურაში. Nor am I seeking to derive the tradition of toasting, the საწყისები, from any one source, Russian or any other. და არც იმას ვცდილობ, რომ ქართული ტრადიცია სადღეგრძელოსი წარმოთქმის გამოვიყვანო ერთი რომელიმე წყარო. On the contrary, my interest is to present the Georgian feasting tradition, or more specifically the toast, as a means of going beyond certain very powerful and very familiar binary oppositions. პირიქით, ჩემი შემოთავაზება იქნება ის, რომ ქართული სუფრისა და ქართული სადღეგრძელოს ტრადიცია რაღაცნაირად მიდის იმის მიღმა, რაც აქამდე შემოსაზღვრული იყო გარკვეული ტიპის ბინარული ოპოზიციით. For example, the native versus the foreign. მაგალითისთვის ადგილობრივი უცხოელის ბინარული ოპოზიცია. The national versus the imperial. ნაციონალურსა და იმპერიულს შორის გავლენილი ბინარული წინააღმდეგ. And finally, the traditional and the modern. და საბოლოოდ ტრადიციასა და მოდერნს შორის. Now, clearly these are very powerful oppositions that in many ways constitute a great deal of contemporary scholarship, and have also influenced, of course, the founding nature of the national ideology, whether it be of Georgia or of any other country, particularly one that has relatively fragile boundaries and traditions as those of Georgia today. ცხადია, ეს ბინარული ოპოზიციები არიან ძალიან მყარი და ძალიან ძლიერი ოპოზიციები და ამ ოპოზიციებმა ძალიან დიდი როლი ითამაშეს იმაში, რომ შეეკრათ რაღაცნაირად ჩარჩოში მოექციათ ეროვნულობის, ნაციონალობის სქემები, განსაკუთრებით იმ ქვეყნებში, სადაც თავად ეს ეროვნულობა, ნაციონალობა იყო ძალიან არამყარი, ძალიან მყარი. So my interest then is not to deny the importance of feasting or toasting to Georgian culture, but rather to show how these traditions were perhaps constituted over time out of multiple sources. ამიტომ ჩემი მიზანი იქნება არა ის რომ უარყო ქართული სოფლის უნიკალურობა, არამედ ვაჩვენო თუ როგორ ჩამოყალიბდა, თუ როგორ კონსტიტუირდა ქართული სუფრა მრავალი წყაროების გავლენით. So my emphasis then will be on plurality rather than on a singular identity. And my goal will be to seek a way out of the kind of binary opposition that has trapped so much of this region between the so-called civilizing mission of Russia and the post-colonial process of nation building.
და ჩემი მიზანი იქნება რაღაცნაირად გავექცე ამ ბინარულ ოპოზიციას, რომელიც ჩვენ შემთხვევაში მოქცეულია, რომელიც ამ რეგიონში განსაკუთრებით მოქცეულია როგორც ესე იგი ცივილიზატორული მოქცეულია ესე იგი რუსეთის ცივილიზატორულ ფუნქციაში და მეორე მხრივ ესე იგი პოსტკოლონიურ ცდელობაში ნაციის აშენების, ნაციის შექმნის. So let me begin by referencing what I believe to be an extremely interesting debate that took place between an American historian of, in fact, British origin, Benedict Anderson, and an Indian historian based in Calcutta, Partha Chatterjee. მინდა რომ დავიწყო ძალიან საინტერესო დებატებით, რომელიც წარიმართა ამერიკელ, მაგრამ ბრიტანული წარმოშობის ისტორიკოს ბენედიქტ ანდერსონსა და მეორე მხრივ პოსტკოლონიურ თეორიაში მომუშავე პარტა ჩატერჯის შორის. In a very influential book called Imagined Communities, Benedict Anderson explains the rise of the modern nation out of a particular process that was facilitated by innovations in technologies and practices of communication. ძალიან გავლენია წიგნში, რომელსაც წარმოსახვითი თემები, წარმოსახვითი საზოგადოებები. ბენედიქტ ანდერსონი საუბრობს თუ როგორ წარმოიშვა the idea of innovation, means of communication of belonging that comes out of innovations in technologies and practices. სადაც ბენედიქტ ანდერსონი საუბრობს თუ როგორ წარმოშვა ტექნოლოგიურმა ინოვაციებმა კომუნიკაციის და თემთან საზოგადოებასთან მიმართების ახალი ფორმა. Anderson's particular emphasis is on what he calls print culture, that is to say the newspaper, the journal and the novel, all of which create what he calls a readership that creates a sense of horizontal community. That was in fact essentially the destiny of Europe to bequeath to the rest of the world. Benedict Andersonis თავარი ცნება, რომელსაც ის იყენებს, ეს არის წერილობითი კულტურა, ან დამწერლობითი კულტურა, რაშიც იგულისხმება წყალია. გაზეთები, იგულისხმება წიგნები, რომანები ასე შემდეგ. ეს იგი თავად ეს კულტურა ქმნის კითხველთა გარკვეულ ესე იგი ჰორიზონტალურ სახეობას, ერთობლიობას. The problem with this particular reading is that it essentially creates out of European history a normative model that essentially is inherited by the rest of the world, whether it be Georgia, India, or any other country in the colonial world. Am მოსაზრების პრობლემა არის ის, რომ ის იწყებს ევროპიდან და თითქოს და აი ევროპულმა წერილობითმა კულტურამ, წერილობითი კულტურა გავრცელდა შემდგომ ნებისმიერ თქვათ ქართულ ან ინდურ კოლონიურ კულტურებს. The specific objection that Chatterjee makes is that in fact most of the most interesting cases of the nationalist imagination in Asia and indeed in Latin America were posited not on an identity but rather on a difference with the modular forms of national society promoted by the modern West. And he specifically looks at the reshaping of national culture as a spiritual domain that is in some ways fundamentally one of positive, that is based on a notion of a difference with the modern national communities that have been derived from the West. Chatterjee's კრიტიკა, რომელიც გაიმართება ბენედიქტ ანდერსონს, ეს არის კრიტიკა იმისა, რომ თითქოს და ესე იგი ანდერსონი ფიქრობს, რომ თითქოს და ეს წერილობითი კულტურა გავრცელდა ევროპიდან სხვადასხვა კოლონიურ კულტურებში, თუმცა ჩატერჯის აზრით ნაციონალური იდენტობა, რომელიც კოლონიურ კულტურებში იქნება, არის აგებული არა ესე იგი ერთიანობაზე, არამედ განსხვავებაზე და ესე იგი სპეციფიკური ნაციონალური ან ეროვნული კულტურა, რომელსაც კოლონიური ქვეყანა ქმნის, დამყარებულია აი ამ ესე იგი განსხვავებაზე და არა ესე იგი იმაზე, თუ როგორ თავს მოახვია ევროპამ საკუთარი წერილობითი კულტურა ამა თუ იმ კოლონიურ ქვეყანას. Now, while there is a great deal of Georgian 19th century history that in fact corresponds to the model that Anderson has described, what I find particularly interesting is that Georgia offers us an alternative case
that of the supra, in which it is not print culture, that is to say the written word, but rather the spoken word and a specifically embodied practice that actually in some ways figures the nation and of national culture. ის რაც მიუხედავად იმისა, რომ ქართულ კულტურაში ბევრი შეიძლება ვიპოვოთ ისეთი რაღაც, ან ანდერსონის მოდელს შეესაბამება მოდელს წერილობითი კულტურისა, ჩვენ შეგვიძლია აქ რომ ვნახოთ ამ მოსაზრების ალტერნატივას ქართული სუფრის სახით, ხო? სუფრა, რომელიც წარმოადგენს არა წერილობითი კულტურის ნიმუშს, არამედ ვერბალური სიტყვის კულტურის ნიმუშს და რომელიც ესე იგი გაურბის აი ამ So one particular example I find particularly striking is a Georgian literary manifesto written in 1916 at precisely the moment in which the Russian Empire was collapsing. A manifesto by Tabidze in which he describes Georgian art, Kartuli Helovneva, as erti gamtsevi nadimi. And in this particular case, he continues that the Georgian feast was never a pir vavrime chumui. And what interests me about this particular intervention on Tabidze's part is that he essentially sets up an opposition between the Georgian tradition of feasting, a kind of merriment that defies the tragedies and afflictions of history, and the Russian tradition, which he claimed was burdened by proselytizing and didacticism. ის რაც მენიშნა იყო 1916 წელს გამოქვეყნებული მანიფესტი, რომელიც ეკუთვნის ტაბიძეს და მნიშვნელოვანია, რომ ეს მანიფესტი გამოქვეყნდა მაშინ, როცა რუსული იმპერია უკვე განიცდიდა ესე იგი კოლაფს. ამ ესე იგი მანიფესტში ტაბიძე საუბრობს არსებითად განსხვავებაზე ქართულ ლხინსა და რუსულ ესე იგი სუფრას შორის და ამბობს, რომ ქართული ლხინი არსებითად არის ესე იგი ხიარულების ლხინი, ქართული კულტურა ეს არის ერთი დიდი გაწეული ნადიმი, მაშინ როცა რუსულ ესე იგი სუფრას ახასიათებს ესე იგი ჭირის ხო რუსული ნადიმი ეს არის ჭირის ნადიმი, გასავით ქართულისგან, რომელიც არის ესე იგი ხიარული ნადიმი, სადაც ესე იგი ისტორიული ტრაგედიები აი ნადიმზე ხიარულების თანხლებით თამაშდება. So let me then pose the question, or one of the questions that I am interested in pursuing today. On the one hand, we have, in the example of Tabidze, the attempt to establish a uniquely Georgian tradition of feasting and of merriment that would somehow be established in contrast to the dominant Russian tradition, and which would in many ways corroborate Partha Chatterjee's assertion that somehow cultural difference, yes, a cultural difference in this case between the Georgians and the Russians, would be sufficient to overcome the binarism of nation and empire. That is to say, but my question is this: to what extent can this idea of cultural difference mitigate the dependence of nationalism on structures and concepts derived from the imperial metropole? So I hope that that's an idea that's relatively clearly posed, because that's the idea that I'm going to continue elaborating over the course of the talk. ის რასაც ტაბიძე მანიფესტში ცდილობს, არის ცდილობა დააფუძნოს უნიკალურად ქართული ნადიმის თუ უნიკალურად ქართული სუფრის ტრადიცია, ის რომელიც განსხვავებულია იმპერიული მოდელისაგან და რომელიც რაღაცნაირად ეხმაურება ჩატერჯის ესე იგი მოსაზრებას იმის შესახებ, რომ კოლონიური კულტურა არის განსხვავებული იმისგან, რასაც მას კოლონიზატორი ესე იგი თავს ახობს, რომ ის ქმნის საკუთარ უნიკალურ ნაციონალიზმს და ჩემი შეკითხვა აქ იქნებოდა თუ რა ესე იგი თუ როგორ ცდილობს ტაბიძე გადალახოს ის ბინარიზმი, რომელიც ნაციასა და იმპერიას შორის არსებობს და მეორე თუ როგორ ვეხმარება ამ ბინარიზმის გადალახვა ნაციონალიზმზე ინტელექტუალურ დამოკიდებულების
საკითხთან მიმართებაში ანდაც ესე იგი იმ სტრუქტურებთან დამოკიდებულებასთან სტრუქტურებსა და კონცეპტებთან დამოკიდებულებასთან მიმართებაში რომლებიც აი სტრუქტურები და კონცეპტები იმპერიული მეტროპოლისიდან მოდის. So my goal is in a sense twofold. On the one hand, I do not wish to deny either nationalism or the process by which the supra was nationalized over the course of 200 years. But at the same time, I want to suggest that the supra, but more specifically the toast, the sajdrezelo, has a multiple genealogy that can be derived from plural sources. The first source I'm going to be suggesting is European Romanticism, not Russian, but in fact broadly European Romanticism. The second I want to suggest is the festive culture of Zveli Tbilisi. And I'm also very much open to suggestions from the audience as to other sources that I may have neglected or failed to discover, because my point is not to perpetuate the opposition between Russia and Georgia, but rather to suggest in fact that the supra and the sajdrezelo in fact involves negotiations between multiple filiations and multiple communities. And that in fact is perhaps the greatest gift that the Caucasus can give the world. ამრიგად ჩემი ცდილობა იქნება ის რომ ვაჩვენოთ არა იმდენად გავახარგზიოთ ეს მუდმივი ბინარული ოპოზიცია იმპერიასა და ნაციას შორის, ხო, ან ვთქვათ რუსეთსა, ამ შემთხვევაში რუსეთსა და საქართველოს შორის, არამედ ვაჩვენოთ სპეციფიკურად ნაციონალური ტრადიციის მრავალსახეობანი თუ მრავალგვარი ესე იგი საწყისები და აგრეთვე ვაჩვენოთ უბრალოდ და ეს საწყისები არის ესე იგი რამდენიმე. ხო, პირველი ეს არის ევროპული რომანტიზმი, მეორე ეს არის ძველი თბილისის სადღესასწაულო კულტურა, festive culture, სადღესასწაულო კულტურა და შევეცდებით ვაჩვენოთ თუ როგორ ესე იგი if there are other sources as well. და თუკი ამ ორი ესე იგი წყაროს გარდა არსებობს რაიმე სხვა წყარო, ცხადია ღიავარ იმისთვის რომ მოვისმინო შემოთავაზებები ამ წყაროების შესახებ. So let me first acknowledge that in fact I'm hardly the first person to talk about this subject, and in fact I want to emphasize in fact that I would not have had the courage to approach such a sensitive topic had it not already been approached by some very interesting Georgian scholars who around 15 years ago published a slim booklet called ქართული სუფრა და სამოქალაქო საზოგადოება. ცხადია მე პირველი არა ვარ ვინც ამ ძალიან კომპლექსურ საკითხს შეეხო და შესაძლოა რომ არც კი დავინტერესებულიყავი ამ საკითხით რომ არა 15 წლის წინ ძალიან საინტერესო ქართველი მეცნიერების მიერ გამოქვეყნებული ნაშრომი რომელსაც ქვია ქართული სუფრა და სამოქალაქო საზოგადოება. What is interesting about the controversy that erupted then was that it essentially dramatized, I think, for Georgian society two very distinct approaches to the nation. The first I would call primordialist, that is to say that insists on the antiquity and self-identity of a Georgian national tradition. And the second, which we might call constructivist, the idea that all traditions and all nations are in a sense a historical product. ის რაღაც წამოშვა ეს დებატები და გაუგებრობა იყო არსებითად გაყოფილი აზრი ნაციასთან მიმართებით, ხო? და ამ ორ ერთმანეთთან დაპირისპირებულ აზრს პირველ მათგანს მე დავამკვიდრებდი პრიმორდიალიზმს, ეს არის მოსაზრება, რომლის მიხედვითაც ესე იგი ქართული ლხინის კულტურა ჩაშენებულია ესე ქართულების განვითარების პროცესში, მეორე მათგანს მე დავამკვიდრებდი ესე იგი კონსტრუქტივისტულს, რომელიც ზოგადად ამტკიცებს, რომ ნებისმიერი ერი ეს არის ისტორიული. And I noticed, in fact, essentially that the debate that has taken place on Facebook over the last 4 days has essentially rehearsed the same controversy 15 years later. და ის გაუგებრობა და ის ესე კამათი, რომელიც წარმოიშვა და გრძელდებოდა 4 თვის განმავლობაში Facebook-ზე, ჩემი აზრით იმეორებს აი ამ დაპირისპირებას. And it is not my intention to rehearse that debate, but actually in some ways perhaps suggest the ways in which the supra already takes us beyond that opposition between primordialism and constructivism.
და მე მინდა რომ შევთავაზოთ მოსაზრება, რომლის მიხედვითაც სუფრას ჩვენ უკვე გავყავართ აი ამ დაპირისპირებიდან, ხო, დაპირისპირებიდან პრიმორდიალურ და კონსტრუქტივისტულ მოსაზრებებს და ასე დაპირისპირების მიღმა გავყავართ, ხო, პრიმორდიალურ და კონსტრუქტივისტულ მოსაზრებების მიღმა გავყავართ. If we are open to a plural and open understanding of history. ცხადია თუ კი ღია ვართ რომ პლურალური და თავისთავად ღია გაგება მივიღოთ ისტორიის. Let me quickly summarize the debate that took place 15 years ago, as was formulated by Gianodia on the basis of an article, a much shorter article written by Levan Bregadze in the same volume. This is in the handout. I don't know how many of you have the handout. Are there enough copies, and did everyone receive one? Okay, but in any case, there is a handout with this particular quote in English, and let me read it out to you. Over the span of the last 200 years, during which Georgia's social and political life developed under the hegemonic sign of a foreign and imposed order, the order of the Supra became the symbol of true authenticity. The sacralization of the structure of the Supra was Georgian society's response to the shock of modernization. The Supra allowed society to confront a punitive modernization with the stylized performance of a feudal order and to create thereby an oasis of illusory authenticity. End of quote. მე მინდა რომ მოკლედ შევაჯამო ის გაუგებრობა თუ ის დაპირისპირება რომელიც აი 15 წლის წინ გამართულმა დებატებმა წარმოშვა იმით რომ შევაჯამო ესე იგი გიანოდიას არგუმენტით მთელი ეს ესე იგი დებატები გიანოდია თავის არგუმენტს ესე იგი შლის თუ აჯამებს აი ეს ბოლო 200 წლის განმავლობაში, რომლის მანძილზეც ქართული სოციალური და პოლიტიკური ცხოვრება უცხოს თავსმოხვეული წესრიგის ჰეგემონიური ნიშნის ქვეშ ვითარდებოდა, სუფრის წესრიგი გახდა ნამდვილი ავთენტურობის სიმბოლო. სუფრის სტრუქტურის საკრალიზაცია იყო ქართული საზოგადოების გამოხმაურება მოდერნიზაციის შოკზე. სუფრა საზოგადოებას საშუალება მისცა მოდერნიზაციას დახვედროდა სტილიზებული პერფორმანსით არსებითად ფეოდალური წესრიგიდან წარმოსული სტილიზებული პერფორმანსით და ამრიგად შეექმნა თუ გამოეგონა ილუზორული ავთენტურობის ოაზისი. So essentially we have here a remarkable reading that essentially makes of the Supra a kind of cradle of Georgian modernity, quite similar to the role of coffee houses as Jürgen Habermas has understood it in cities such as London or Vienna. ის რაც საგულისხმოა მოსაზრებაში არის ის თუ როგორ ხედავს გიანოდია ესე იგი სუფრას როგორც აკვანს ქართული ესე იგი სუფრას როგორც მოდერნობის აკვანს საქართველოში და ეს ძალიან გავს იმას თუ როგორ ხედავს იურგენ ჰაბერმასი კაფეებსა და კაფეების კულტურას როგორც ევროპული მოდერნობის დასაწყისს. But at the same time, there is a paradox or a tension at the heart of the Supra. On the one hand, the Supra is a form of free self-organization of people, which embodies its autonomy in opposition to the state, whether it be Russian, imperial, or Soviet. On the other hand, it is at the same time a model of authoritarian relations, insofar as it is presided over by a tamada who dictates the flow of words and of wine, and in that sense it reproduces at a certain remove the very structure, the state, that it seeks to evade. მაგრამ სუფრის შემთხვევაში ჩვენ საქმე გვაქვს გარკვეული ტიპის პარადოქსთან, იმიტომ რომ ერთი მხრივ სუფრა ეს არის სტრუქტურა, რომელიც მიმართულია სახელმწიფოს წინააღმდეგ, მნიშვნელობა არ აქვს ეს სახელმწიფო იქნებოდა რუსული იმპერია თუ შემდგომ საბჭოთა კავშირი და ამრიგად სუფრა განასხეულებს რაღაცნაირად თვითორგანიზებას ადამიანებისა, მაგრამ მეორე მხრივ სუფრა ეს არის სტრუქტურირებული იერარქიული მოდელი, სადაც თამადა როგორც სუფრის თავი განაგებს სუფრის მსვლელობას. So it is on the one hand patriarchal and autocratic, but at the same time permits
a kind of descent into a kind of horizontal, drunken camaraderie. ამიტომ ერთი მხრივ ის არის ძალიან პატრიარქალური, იერარქიული სტრუქტურა, თუმცა მეორე მხრივ drunken horizontal camaraderie. მაგრამ მეორე მხრივ ის თავაზობს რაღაცნაირად თვალ ესე იგი ჰორიზონტალურ ამხანაგურს. So the supra is at once in an anti-state, in opposition to the state, but at the same time at a distance, mirrors and parodies the state. ამ მხრივ ესე იგი supra არის ესე იგი განსხეულება ერთი მხრივ სახელმწიფოსი და მეორე მხრივ რაღაცნაირად ესე იგი აირეკლავს და პაროდირებს და დისტანცირდება ამ ესე იგი სახელმწიფოს. Now, while there is little doubt that the supra acquired its apotheosis in the 20th century as a Soviet cultural practice, what remains to be understood and what has been, in fact become particularly controversial in the scholarship of the supra, both in Georgia and elsewhere, is the relationship of the supra to the 19th century and also to the pre-colonial past. მიუხედავად იმისა, რომ ქართულმა სუფრამ თავისი ემბლემატური სტატუსი შეიძინა მე-20 საუკუნეში საბჭოთა რეჟიმის დროს, ის რაც აი ამ ესე იგი მოსაზრებაზე ფოკუსირების მიღმა რჩება არის მე-19 საუკუნის ქართული კულტურის მიმართება სუფრასთან და უფრო მეტიც ესე იგი პრეკოლონიალური, წინარეკოლონიალური ქართული სუფრის მიმართება წინარეკოლონიალურ ქართულ სუფრასთან. So here is where the controversy really begins, and I think this is also what has, of course, made a lot of people anxious on Facebook. Let me summarize very briefly the findings of one of my German colleagues, Florian Mühlfried, who says the following, and this is the quote number 3 on the handout. Western travelogues from the 15th to the 18th century indicate the long and vivid history of ritualized drinking, but the Georgian words for toastmaster, tamada, and toast, sadrexelo, cannot be found in these sources, nor can the description of cultural practices comparable to these concepts. Additionally, according to these travelogues, wine was frequently drunk without any ritual framing. These observations are backed by Georgian literature and historiography, which contain no hint of explicit toasting or toastmastership. Consequently, the Georgian banquet is an example of invented tradition and fulfills the function of creating and reinforcing national identity. და სწორედ აი აქ, სადაც გავჩერდით, ხო, ესე იგი ფოკუსირებაზე მე-19 საუკუნის ქართული კულტურის მიმართებასთან სუფრის ფენომენთან მიმართებაში, სწორედ აი იწყება რიგი გაუგებრობებისა და ესე იგი ამ გაუგებრობების ალბათ ეს იყო სწორედ ეს გაუგებრობა გაიმეორა, მოკლედ Facebook-ის დებატებმა, ნება მომიცით რომ ესე იგი დავიმოწმო გერმანელი ისტორიოგრაფი Florian Mühlfried და შეუძლია თარგმნოს. მე-15-18 საუკუნის დასავლური გიდები აღმოაჩენენ გრძელ და კაშკაშა ისტორიას რიტუალიზებული სმისა, მაგრამ თამადის ან სადღეგრძელოს ქართული შესატყვისი ამ წყაროებში არ იძებნება და არც არ იძებნება აგრეთვე იმ კულტურული პრაქტიკების აღწერაში, რომელიც აი ამ კონცეპტებს შეიძლება მიუსადოთ. გარდა ამისა, აი ამ გიდების მიხედვით ღვინოს ძალიან ხშირად სვავდნენ ნებისმიერი რიტუალური ჩარჩოს გარეშე. ეს დაკვირვებები ამ დაკვირვებებს ზურგს უმაგრებს ქართული ლიტერატურა და ისტორიოგრაფია, რომელიც საერთოდ არ შეიცავს არანაირ ესე იგი მიმართებას ექსპლიციტურ თამადობასთან ან ლხინთან. შედეგად ქართული ლხინი არის გამოგონებული ტრადიციის მაგალითი და ამ ფუნქციას და ასრულებს ნაციონალური იდენტობის გამოგონებისა და გაძლიერების ფუნქციას. Now you can see why people are angry. აქედან შეგიძლიათ დაასკვნათ რატომ
Now, it was not my intention to simply close the debate at this point. And in fact, since coming to Tbilisi, I've been doing more research to see if in fact Florian Mühlfried's findings are correct and if there are additional sources that he has perhaps and other scholars have neglected. ტრადიციებზე თუ სხვა საწყისებზე, რომელიც შეიძლება თან ახლდეს ქართული სუფრის წარმოშობას. And in the last week I found at least one more that hasn't been accounted for in the scholarship, and that's an interesting travelogue by a 15th century Italian who visited the North Caucasus. His name was Giorgio Interiano. He visited Circassia and in fact was able to witness some kind of toasting to God, to the saints, to relatives, to dead friends, and also the commemoration of noble deeds. So clearly the situation in the pre-modern era is perhaps more complicated than some scholars have acknowledged. როგორც მინიმუმ ჩემი აკონფლიზას ერთ კვირის წინ მე აღმოვაჩინე ერთი ასეთი წყარო, ეს არის მე-15 საუკუნის დასაწყისის იტალიელი მოგზაურის ჯორჯო ჯორჯო ინტერიანოს ჩანაწერები, რომელიც ჩრდილოეთ კავკასიას ესტუმრა და ჩრდილოეთ კავკასიაში მან აღმოაჩინა ესე იგი სადღეგრძელოები, რომელიც მიემართებოდა ღმერთს, რომელიც მიემართებოდა გარდაცვლილ ნათესავებს, რომელიც მიემართებოდა ჩადენილ სიკვდილებს, ასე შემდეგ და ეს ესე იგი წყაროს So my point would then be not so much to ignore the pre-modern past, but to suggest in fact that this is a long-term historical process that involves plural sources, and that this does not necessarily minimize or undermine the idea that modernity has had a fundamental role in transforming what was a broadly common practice into a particularly national form. წინარე მოდერნული საწყისების თუ წყაროების უგულებელყოფა, არამედ იმის ჩვენება, რომ ეს არის ძალიან ვრცელი ხანგრძლივი პროცესი, რომელიც თავის მხრივ არ ეწინააღმდეგება იმ მოსაზრებას, რომ მოდერნულობამ ფუნდამენტურად შეცვალა თავად სუფრის სადღეგრძელოს წარმოთქმის და ასე შემდეგ ტრადიცია. Certainly, it's not clear, for example, if toasts that were performed in Circassia necessarily corresponded to traditions on the other side of the mountains. In addition, for example, I could quote Akaki Tsereteli, who in his memoirs says, for example, that toasts were completely unknown to the Imeretian countryside during his childhood, and that, in fact, the Samizezo Sakedzelo was never, in fact, performed. Schadია შეიძლება სირთულე წარმოშოს იმან თუ ესე იგი იყო გარკვეული კავშირი ესე იგი სარკასიასა და ესე იგი ჩერქეზეთსა და ესე იგი კავკასიის მთების სამხრეთით ქართულ ესე იგი ტრადიციას შორის, თუმცა შემიძლია დავიმოწმო აკაკი წერეთლის მემუარებიდან ციტატა, რომელიც საუბრობს იმაზე, რომ ესე იგი იმერეთისთვის და სხვა არა ურბანული კულტურებისთვის ძალიან უცნობი იყო წარმოთქმული სადღეგრძელოს ტრადიცია და ეს სამიზეზო სადღეგრძელო ასე იგი საერთოდ არ წარმოიქმნებოდა მე-19 საუკუნეში. If one looks at some of the better known Western travelers' memoirs or travel notes from the 19th century, for example, Alexandre Dumas or Oliver Wardrop, who was the founder of European cartolology, we find the following. That Dumas, for example, speaks of drinking to excess, but the practice of toasting appears limited to the inducement of guests to drink. And Sir Oliver Wardrop, for example, speaks of not of a tamada but of a tolumbashi, and in fact tolumbashi is the word that is widely used in the 19th century. We have already in Wardrop's account a designated tolumbashi or tamada who exercises control, but in fact again there is no elaborate thematic, let's say, extension of the toast into the kind of discursive form that most Georgians would recognize today.
ვთქვათ, დავიმოწმებთ უფრო ცნობილ მოგზაურებს, მაგალითად, დიუმას ან ვორდროპს, დიუმა საუბრობს ესე იგი იმაზე რომ სადღეგრძელოს წარმოქმნის პრაქტიკა წარმოჩინდება როგორც ესე იგი რიტუალურ მოპატიჟებაც ესე იგი სტუმრებისა რომ სვან ან მოკვდა ხო მეორე მხრივ ესე იგი ვორდროპი საუბრობს იმაზე რომ ვორდროპის თვალსაზრისით ვორდროპის საუბრობს რომ ჩვენ ესე იგი აღმოვაჩინეთ დავამკვიდრეთ თამადობის ესე იგი თამადობა როგორც აბსოლუტური კონტროლი ღვინის მდინარებაზე ღვინისა და სიტყვების მდინარებაზე თუმცა კიდევ ერთხელ უნდა აღინიშნოს ის რომ სადღეგრძელოები რომელიც ესე იგი სადღეგრძელოები რომელთაც რომელზეც საუბრობს ვორდროპი არის კოლუმბაშის მიერ წარმოქმნილი ის არ საუბრობს თამადის ინსტიტუტზე თუმცა აქაც ჩვენ ხედავთ რომ იქ არც ვორდროპთან გვაქვს უკვე გავრცობილი ესე იგი მიმართება თუ რას გულისხმობს ეს კოლუმბაშობა So it's a curious fact, for example, that the earliest lexical appearance of the word sadghegzelo in print, in fact, is no earlier than 1812 to 1825, when it appears in Niko Chubanishvili's unpublished Georgian-Russian dictionary. And it would appear that this lexical innovation may not have corresponded to the widespread use or practice of toasting throughout Georgia in the early 19th century. პირველი წერილობითი წყარო, რომელსაც ესე იგი ხვდებით და რომელიც იყენებს აი ამ სიტყვას სადღეგრძელო, ეს არის 1812-25 წლებში ესე იგი გამოსული ჩუბინაშვილის მიერ გამოსული ქართული რუსული ლექსიკონი, რომელიც შეიძლება კავშირი არ ქონდეს იმ დროისთვის შესაძლოდ გავრცელებულ სმის და ლხინის კულტურის. So this has led some scholars to speculate that perhaps the popularization of the sadghegzelo was in fact not so much due to a long-standing practice within the region, but in fact was perhaps coincided in many ways with the rise of toasting as a practice in Europe. და ზოგიერთ ესე იგი კვლევარს შეიძლება გაუჩნდეს ესე იგი გაუჩნდეს სპეკულაცია იმის შესახებ რომ თამადობა და ესე იგი სადღეგრძელო არა ესე იგი ვრცელი ხანგრძლივი ისტორიული განვითარების შედეგად წარმოიშვა, არამედ ის იყო ინიცირებული დასავლური ესე იგი სადღეგრძელოს კულტურის მიერ. My further argument in the article that I've published, in which I hope that you will read before you comment, is the following: that there are in fact multiple sources for the possible popularization of the sadghegzelo. One being European and Russian Romanticism, the other being perhaps local practices that were in fact perhaps more, let's say, truncated or brief in their verbal or discursive elaboration, but which acquired a kind of literary prestige with the emergence of Romanticism in Russia and then subsequently in Georgia. შემოთავაზება გახლავთ რომ ამ პოპულარიზაციას, სადღეგრძელოს პოპულარიზაციას აქვს მრავალი წყარო. ერთი მხრივ ვთქვათ, ევროპული და რუსული რომანტიზმი, მაგრამ აგრეთვე ლოკალური საწყისებიც აქვს და დროთა განმავლობაში სადღეგრძელოს ესე იგი წარმოთქმამ შეიძინა ესე იგი ერთგვარი ლიტერატურული პრესტიჟი.
At a time, in the early 19th century, in fact, Georgia did not have an extensive print culture. It had been largely undermined by the destruction of Tbilisi in the late 18th century and by the slow imposition of Russian colonial rule. But what we do possess is a body of remarkably sophisticated, lively, and beautiful poetry by such early Georgian poets as Grigol Orbeliani. ამ აღზევებას კავშირი აქვს იმასთან, რომ მე-19 საუკუნის დასაწყისში საქართველოში არ არსებობდა ეს ბეჭდური კულტურა, ეს აღზევება მიხვდებოდა თბილისის ნგრევას და იმპერიული წესრიგის თავსმოხვევას რუსეთის მიერ, თუმცა რაც განსაცვიფრებელია არის ის, რომ აი ამ ვერბალურ კულტურაში ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო ლიტერატურული მაგალითი, როგორ გრიგოლ ორბელიანის პოემის სახით. The point I want to make about Orbeliani, which I'm sure is familiar to you, perhaps to many of you, is Orbeliani's remarkably ambivalent and complex relationship to Russian imperial politics, but also to Russian literature. პირველ რიგში მინდა რომ აღნიშნო ორბელიანის ძალიან ორაზროვანი თუ ძალიან ბუნდოვანი მიმართება რუსული იმპერიული პოლიტიკის მიმართ, მაგრამ აგრეთვე ორბელიანის ორაზროვანი და ბუნდოვანი მიმართება რუსული ლიტერატურის. On the one hand, he acquires positions of the highest rank in Tsarist military and administrative circles. But he's at the same time involved, at least tangentially, in the abortive anti-Russian conspiracy of 1832, which saw him arrested and exiled to the Baltic region for several years. პირველი რომ ის არის ძალიან მაღალი თანამდებობის მაღალი ჩინოვნიკი რუსული ადმინისტრაციული წესრიგის და რუსული სამხედრო წესრიგის, თუმცა აგრეთვე იგი შემჩნეულია 1932 წელს ანტი-იმპერიულ შეთქმულებაში და რის შედეგადაც ორბელიანი გადაასახლეს ბალტიისპირეთში. In the written form of the paper, and I don't have time, I think, to go into all of this in great detail, I tried to juxtapose the social but also the literary position of the Georgian writer in the early 19th century alongside that of his Russian counterparts Zhukovsky and Pushkin at the same time. ის რაც ცხადი ამის დრო არ გვაქვს, თუმცა ჩემს სტატიაში ვცადე, რომ რაღაცნაირად შემეპირისპირებინა ესე იგი სოციალური და ლიტერატურული შეხედულებები, რომელიც ერთი მხრივ ესე იგი გრიგოლ ორბელიანს და მეორე მხრივ ესე იგი რუს პოეტებს ჟუკოვსკისა და პუშკინს გააჩნიათ. So on the one hand, we have in the case of Russia a relatively young poetic tradition in which romanticism is essentially transforming the 18th century culture, which was dominated by a certain vertical relationship between poet and the Tsar. რუსული რომანტიზმის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ძალიან ახალგაზრდა კულტურა, რომელიც ცდილობს შეცვალოს ის მიმართება, ის იერარქიული მიმართება, რომელიც ტრადიციულ რუსეთში არსებობდა პოეტსა და ცარს შორის. On the other hand, we have in the case of the Georgian tradition a much older poetic tradition that goes back, which is in fact predates the Russian literary tradition by many centuries, but in which the long-standing tradition of court patronage has collapsed with the abolition of the Bagratid dynasty, leaving a figure like Orbeliani essentially without a social literary context in which to operate that would be comparable to that of Zhukovsky or Pushkin. საქართველოს შემთხვევაში კი ჩვენ გვაქვს ბევრად უფრო ვრცელი, ბევრად უფრო ესე იგი ძველი კულტურა, ესე იგი პოეზიის, რომელიც რუსულ ტრადიციას წინ უსწრებს, თუმცა ესე იგი ორბელიანის შემთხვევაში ჩვენ უკვე გვაქვს ესე იგი მას შემდეგ რაც ბაგრატიონთა დინასტია დაემთხვა, ჩვენ გვაქვს უკვე საყრდენის გამოცვლა, საყრდენის გამოცვლასთან და ორბელიანს არ შეუძლია დაეხდნოს აი ამ ესე იგი წარსულის პოეტურ გამოცდილებას, ხომ ასე წევს ესე იგი საქმე გააკეთოს არა. My argument will then essentially be that Orbeliani becomes an exquisite mirror to the multiple sources of the Georgian feast, or specifically the extensive discursive literary elaboration of the Sadgetsalo. On the one hand, indigenous traditions, local,
both urban or otherwise. But also the milieu of the Tsarist imperial army, in which Orbeliani had a very significant role to play, and through which he was able to imbibe the latest lessons of European and Russian Romanticism, the Gusarskaya Lyrika of Denis Davidov, for example, or in the two cases that I'm going to very briefly touch upon, Zhukovsky's Pevets Vastanie Ruskих Voyenov, which Orbeliani translated into Georgian, and secondly, a poem by Pushkin, which he also translated in the 1830s. Orbeliani წარმოგვიდგება ერთგვარ სარკედაა მრავალი წყაროებისა, იმ წყაროებისა, რომელშიც შეგვიძლია მოვიხსენიოთ, ესე იგი, ურბანული და აგრეთვე არაურბანული ლოკალური კულტურაც, მაგრამ აგრეთვე შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ერთგვარი წრე ცარისტულ არმიაში, რომელშიც ორბელიანს ცხადია საკუთარი მნიშვნელოვანი როლი ჰქონდა და სწორედ აი ამ ესე იგი ცარისტულ არმიასთან ურთიერთობისას ორბელიანმა ისწავლა ბევრი რამ ევროპული და რუსული რომანტიზმის შესახებ. ჩვენ შეგვიძლია ვახსენოთ ორი ესე იგი ლიტერატურული ნაწარმოები, რომელიც თავის დროზე გავლენა მოახდინა ორბელიანს და შემდგომ ესე იგი ორბელიანმა თარგმნა. პირველი მათგანი ეს არის გუსარსკაია ლირიკა, ხო? That's one genre, and then subsequently Pevets Vastanie Ruskich. პირველი ეს გახდეს გუსარსკაია ლირიკა, ჟუკოვსკის, შემდგომ ესე იგი ვასტანი რუსკიხ ვოინოვ, აგრეთვე ჟუკოვსკის და მაგრამ აგრეთვე 1932 წლის პოემა პუშკინის, რომელიც აგრეთვე ესე იგი თარგმნა ორბელიანს. Now, because my time is cut in half by the fact that my talk has to be translated, I don't have the time to go into the careful reading of these texts that I perform in the written version. But let me be very brief and tell you a little bit about what Orbeliani does with translation. He calls his translations mibadzva, imitations and not translations. And my argument is essentially this, that in the way in which Orbeliani translates his Russian counterparts, we can see both the relationship of the Georgian people to a dominant Russian-European tradition, but also in the discrepancies between the Georgian and the Russian, we can also see the emergence of a certain kind of, let's say, local, regional, but ultimately national difference. ის რასაც ორბელიანი აკეთებს ამ ტექსტის თარგმნისას, ეს არის მისივე სიტყვებით რომ ვთქვათ, მიბაძვა. თუმცა ეს მიბაძვა ესე ამ მიბაძვის ორი მხარე აქვს, ხო? ერთი მხრივ ის მართლაც იმეორებს ესე იგი რუსული და ევროპული რომანტიზმის ფორმებს, თუმცა აგრეთვე დააჩვენებს ესე იგი სიახლოვეს ქართულ და რუსულ ესე იგი ტრადიციებს შორის, მაგრამ აგრეთვე ის აჩვენებს ხლეჩვას აგრეთვე ამ ორ ტრადიციას შორის და რაღაცნაირად გვთავაზობს ლოკალურ, გნებავთ რეგიონალურ, მაგრამ საბოლოო ანგარიშით მაინც ნაციონალურ პროექტს, ნაციონალური იდენტობის პროექტს. If you take a look at the two texts of which I've provided two examples in the handout, I don't have time, I think, to read all of them, but I may perhaps quickly look at the Pushkin one in a minute. We are struck by the fact that overall, Zhukovsky very faithfully follows the structure of Zhukovsky's original, which is essentially a series of toasts to God, to the Tsar, to the generals, to various heroes of the Russian past. But what is interesting about Orbeliani's translation is that he essentially elides the Russian tradition completely. In other words, he Georgianizes the original text. But what is also interesting is that he will ultimately, but not initially, call the text Asadgenzelo. In other words, the term is not used in his earliest redactions of the text, but in fact only in the subsequent publication of the text. And I want to suggest this, that in this slow, in working on the text over several decades, Orbeliani began to understand not simply his text not simply as a translation and a homage to his Russian counterparts, but also, if you like, as a kind of construction of a Georgian national tradition towards the end of the 19th century.
რასაც ორბელიანი აკეთებს თარგმნისას, ცხადია ის იმეორებს ფორმებს, რომელიც ჟუკოვსკისთან მოცემული გვაქვს, ანუ ეს არის სადღეგრძელოთა სერიები, სადღეგრძელოები, რომელიც მიემართება ცარს, რომელიც მიემართება გმირებს, ესე იგი წარსულის გამოჩენილ ადამიანებს, თუმცა რასაც ორბელიანი ამ თარგმნაში აკეთებს, ეს არის მთლიანად აცლის რუსულ ტრადიციას ამ პოემას, ხო და ესე იგი ალამაზებს ქართული ორნამენტებით, ხო? რაც აგრეთვე მნიშვნელოვანია, არის აგრეთვე ისიც, რომ სათავის სადღეგრძელო ორბელიანის პირველ სამუშაო ტექსტის თარგმნის პირველ სამუშაო ვარიანტში არ იხმარება, არც შემდგომ გადამუშავებულ ვარიანტში ჩნდება მხოლოდ დასრულებულ გამოქვეყნებულ ვარიანტში და ჩვენ ხედავთ ვრცელ 30 წლიან ესე იგი პროცესს და 50-წლიანი პროცესის განმავლობაში ორბელიანი ნელ-ნელა ხვდება ესე იგი ნაციონალური იდენტობის კონსტრუირების ტექნოლოგიას. My suggestion is essentially this, that Zhukovsky provides Orbeliani with a certain model of romantic nationalism, right, that allows Orbeliani to transcend the older relationship of the court poet or the traditional Georgian bard to the king towards a new model in which Orbeliani is speaking not simply for a dynastic model based on the Bagratid dynasty, but rather is already looking forward to a new model of the Georgian nation. But that model in itself is not necessarily exclusively an index of Georgian difference, because that model itself, if you like, is derived from a broadly European romantic notion or understanding of nationhood. Zhukovsky ორბელიანს მემკვიდრეობით უტოვებს ერთგვარ რომანტიკულ ნაციონალიზმს, მაგრამ რასაც ორბელიანი აი ესე მემკვიდრეობის მიღების შემდგომ აკეთებს, ეს არის აღება თქმელის თამადის ფიგურისა და რაღაცნაირად მისი შემოთავაზებული დინასტიური მოდელისგან გაქცევის ცდელობა და ახალი მოდელის შემოთავაზება, რომელიც ცხადია თავის თავში არ არის განსხვავების პრინციპის ინდექსი, ხო, განსხვავების პრინციპის ინდიკატორი. იმიტომ რომ თავად ეს ახალი მოდელი, რომელსაც გრიგოლ ორბელიანი თავაზობს, თავად აი ახალ მოდელს აქვს მრავალი წყაროები, მრავალი საწყისები, აგრეთვე თქვათ ესე იგი ევროპული რომანტიზმი, რუსული რომანტიზმი და ასე. In other words, we have the beginnings of a Georgian ideology that is national in content, but in fact European and Russian and romantic in form. და ამრიგად ორბელიანთან ჩვენ ხვდებით სტრუქტურას, რომელიც შინაარსით ნაციონალურია, მაგრამ ფორმით არის ევროპული რომანტიზმისა და რუსული რომანტიზმის დუბლი. We can test this hypothesis by looking very quickly at one more text that I've given you in the handout, which is a very short poem by Pushkin, which Orbeliani also translated. Let me quickly read the Russian text, and then I will dare to read the Georgian text as well. ქართულ ტექსტს შემოგთავაზებთ ორბელიანის ქართულ თარგმანს შემოგთავაზებთ, მე მომეცით ესე იგი ციტატა მოვიყვანო პუშკინის ლექსიდან, რომელიც ორბელიანმა თარგმნა. The Pushkin text is as follows. Я люблю вечерний пир, где веселье председатель, а свобода мой кумир, за столом законодатель, где до утра слово «пей» заглушает крики песен, где просторен круг гостей, а кружок бутылок тесен. And this is Grigol Orbeliani's translation. Meigi miqvals lxhinisad tavisufleba mephobdes, sadats saguls pelobita poveli mxiarulobdes, sadats sagamot tsiskramdis, მხოლოდ დალია ის მოდესტა ჯამი აზარფეშასა და ყანსით ასა შესხლიდეს. მეც ვსჩრეთდე ჩემსა სატრფოსა არ მას ჩემი ხმა ეს მოდესტა იგი ცისკრად ხვევნაში წარსულსა ლხინსა ყვედრიდეს. Now, what is interesting about these two poems, of course, is both the similarities and the differences.
What strikes me about the differences is as follows. We can ignore the fact that in the Georgian text is longer, because in fact, the last 2 or 3 lines of the Georgian text correspond to an earlier redaction of Pushkin's poem that was never published, but which was circulating in manuscript. That's I am more მოყვანი ტექსტში, ორიგინალ ტექსტში შემდგომის თარგმანში შეიძლება ამოვაჩინოთ, ეს არის როგორც განსხვავებები, ისე როგორც გავსებები, ისე განსხვავებები და შეიძლება უგულებელყოთ ის რომ ქართული თარგმანი უფრო ძნელია. That we can ignore the last 3 lines of the poem because they correspond to Pushkin text. It doesn't matter. Already said. Okay. I want to focus on 2 differences that I think are particularly interesting. First of all, the Russian poem is dominated by the politics of Decemberism. Right? That is to say, a republican constitutional politics of the Decemberist movement that was already in some Zachatочном виде was already in a sense present at precisely the time that Pushkin was writing the poem in the late 1810s. While by contrast, if you take a look at precisely the moment in which Pushkin uses a proto-political word, which is председатель, chairman, we have in the Georgian text mepotes. That is to say, essentially, Orbeliani is transforming the Russian model, which is if you might call proto-republican, into a kind of native Georgian monarchy. Pushkinis ტექსტში შევხვდებით, ესე იგი, არსებითად დეკემბრისტულ რესპუბლიკურ სულისკვეთებას, რომელიც იმ დროს, როცა პუშკინი, ანუ 1810-იან წლებში, როცა პუშკინი წერდა, იმ დროს იყო, ესე იგი, ძალიან გავრცელებული რუსეთში, ხოლო ქართულ თარგმანში, ესე იგი, რუსული председателის ქართულ თარგმანში, ანუ ესე იგი, ქართულში მეფობდეს, რუსულში მეთაურობდეს, ალბათ? ქართულად ეს არის, ხო. ამრიგაც ორბელიანი აი ამ პროტო-რესპუბლიკურ დეკემბრის თარგმნის ერთგვარ ქართულ ნაციონალიზმს. Monarchical nationalism. The other interesting aspect of this poem that I find particularly interesting is that while the Pushkin text only mentions one particular kind of drinking vessel, in the Georgian case we have a proliferation of drinking vessels. Yes, many of which in fact are not exclusively Georgian, but in fact of more broadly Near Eastern provenance, such as the Azarpesha and other references in the text. განსხვავებით პუშკინისგან, რომელიც ესე იგი მხოლოდ ერთგან ესე იგი ახსენებს სმას, სასმელ ჭურჭელს, ქართულ თარგმანში, ორბელიანის თარგმანში ჩვენ გვაქვს სასმელ ჭურჭელთა მთელი სიმრავლე, რომელიც ცხადია, არ არის ექსკლუზიურად ქართული და მოიცავს ახლო აღმოსავლურ ესე იგი ტრადიციასაც, მაგალითად აზერბაიჯანის და Jamid Azerbaijani. Now, this points me to really what would be the second half of my talk, but I really think I'm running out of time and I don't want to try your patience. But in the remaining half of the paper, what I do essentially is then move towards Orbeliani's fascination with Zveli Tbilisi and his ability in many ways to create a kind of alternative world in which he was able to establish by ventriloquizing or mimicking the traditions of the popular classes of Tbilisi, specifically through the genre of the Mukhambazi. ისაც ესე იგი ცხადი არის დრო არ დაგჭირდება, მაგრამ ისაც სტატიის მეორე ნაწილში ვცდილობ არის გამოვარკვიო გრიგოლ ორბელიანის აღტაცება ძველი თბილისით და აგრეთვე მისი მიმიკრიით პოპულარული სახალხო ესე იგი კულტურის მიმიკრიით, რომელიც განსხეულებულია ორბელიანის. So, for example, in quote number 9, I think you see one example of precisely this. I won't quote it, but I think it's very clear.
Jamit Tolumbashi Nachevinava, and so forth. And my point here is, of course, that Orbeliani was able to essentially access this, what I would call a kind of utopian social identity, by mimicking or ventriloquizing the voices of the popular classes that allowed him the access to a kind of an alternative sphere of sociability that was not available to him as a member of the Russian imperial order. აგარვაციტული მოცემულია თქვენთან ეს მიმიკრის მაგალითი ხო პოპულარული კულტურისა აი მიმიკრიც ორბელიანი ცდილობს რაღაცნაირად მისწვდეს утопиურ სოციალურ იდენტობას და შექმნას ალტერნატივა იმისა, რასაც იგი როგორც ესე იგი რუსული იმპერიული სივრცის ნაწილი ვერ მოახერხებდა. So let me move towards my conclusion. So, simply by looking at a certain body of literary texts from the 19th century, my suggestion is that the Georgian feast, or at least the prominence of extensive verbal toasting, have multiple sources and social matrices, all of which are readily highlighted by the poetic corpus of Grigol Orbeliani. სადღეგრძელოს ქართულ სუფრას და ვერბალური სადღეგრძელოს ვერბალურად წარმოქმნის დომინანტურ როლს სხვადასხვა ლიტერატურული წყაროები აქვს და სხვადასხვა სოციალური მატრიცებიდან იღებენ ისინი სათავეს და ყველა ეს წყარო, ყველა ეს საწყისი გრიგოლ ორბელიანის პოეტური კორპუსით არის ნათელყოფი. On the one hand, we have the near simultaneous ascendancy of the toast in Russia and in Georgia, highlighted by the intimate relationship between the Georgian gentry and its Russian counterpart through the administrative and military circles in which they both circulated. პირველ რიგში ჩვენ გვაქვს ესე იგი მსგავსება ხო ქართული gentry-ის ის პირველში ჩვენ ხაზი უნდა გავუსვათ იმ მსგავსებას, რომელიც ქართულ და რუსულ თავადაზნაურობას შორის არსებობდა. Is it the intimacy between the Georgians and the Russians? That's it. და აგრეთვე ესე იგი ქართული და რუსული ადმინისტრაციული წრეების სიახლოვე. Now, the important thing to remember, in fact, is that these gentry circles could also serve as kernels of an oppositional discourse, such as the 1825 Decemberist uprising, as well as the failed Georgian noble conspiracy of 1832. ეს მსგავსებები, ხო, სათავადაზნაურ წრეებს შორის მსგავსებები ხანდახან ბადებდა ერთგვარად ოპოზიციურ დისკურსსაც, რომელიც ესე იგი რუსეთში განსხეულდა დეკემბრისტების აჯანყებაში და ქართულ კონტექსტში ეს განსხეულდა თავადაზნაურთა აჯანყებაში, რომელიც 1932 წელს ჩაიშალა. In Russia, and the point I want to make here is then that in Russia and in Georgia, at the same time, the toast appeared to have participated in what I call a realignment that is as much tonal and affective as ideological in the relationship between poetic voice, aesthetic power, popular sentiment, and political authority. როგორც რუსეთში, საქართველოში სადღეგრძელო წარმოჩინდება როგორც ჩანს სადღეგრძელო მონაწილეობდა ხელახლა realignments ერთად transformation. მისადაგება ქართული სადღეგრძელო მონაწილეობას იღებდა ხელახლა მისადაგებაში როგორც ტონალურ და აფექტური, როგორც ტონალური და აფექტური თვალსაზრისით, ისე იდეოლოგიური თვალსაზრისით და ის მონაწილეობდა მისადაგებაში იმ ურთიერთობის შიგნით, რომელიც პოეტურ ხმას, ესთეტიკურ ძალაუფლებას, პოპულარულ სახალხო სენტიმენტსა და პოლიტიკურ ავტორიტეტს შორის არსებობდა ეს ურთიერთობა.
So we have here on the one hand a homogenization of a tradition that Orbeliani highlights, that creates the possibility of something like a national tradition. Yes. On the other hand, Orbeliani's mimicry of different social and literary forms is so vivid and so transparent that we also see, in fact, that this process is heterogeneous and can actually be tracked, at least in the 19th and 20th, and potentially the 20th century, in such a way that we can actually historicize these practices instead of mythologizing them. ამრიგად ორბელიანთან ჩვენ გვაქვს ეს ორმაგი მოძრაობა, ხო, ერთი მხრივ ის ესე იგი ცდილობს ტრადიციის, აი სადღეგრძელო სუფრის ტრადიციის ჰომოგენიზებას და ესე იგი რაც საერთო ნაციონალური იდენტობის შექმნას, მაგრამ აგრეთვე იმით რომ იგი ესე იგი ცდილობს რომ მიმიკრით მიბაძოს პოპულარულ ხმებს, ის ამით ცდილობს რომ ესე იგი მოახდინოს ჰეტეროგენიზება ამ ტრადიციის და ცხადია მე-19-20 საუკუნის სუფრის გამოცდილების ფონზე ჩვენ შეგვიძლია მისი ისტორიზება მოახდინოთ ნაცვლად მისი მითოლოგიზაციის. So just to conclude, then I want to say this, that on the one hand, I think we can definitely say that the Georgian feast and the Georgian toast has functioned to consolidate a certain notion of the nation and of a cultural opposition, if you like, to dominant forms of power, both in the 19th and in the 20th century, but that many of those forms have in fact, at least in part, been derived from the very forces or the very structures that Georgians have been resisting. ერთი მხრივ ეს მე-19-20 საუკუნის გამოცდილება ჩვენ ვესაუბრება ნაციის ერის კონსოლიდირებაზე, თუმცა იგი აგრეთვე აჩვენებს, რომ თავად ეს კონსოლიდირების ერის კონსოლიდირების ცდელობა თავად წარმოიშობა ჰეტეროგენული განსხვავებული წყაროებისა. But at the same time in Georgia, feasting served to consolidate not one, but multiple forms of belonging. There were official feasts presided over by the viceroy, the Tsarsky namestnik, army officers and state dignitaries, but there were also the feasts of the subaltern classes, governed by the corporate structures of the Amkroba. There were also feasts of the Georgian nobility that served as crucibles of gentry nationalism, and perhaps there were also feasts of peasants and feasts on church holidays. In other words, the point here is that there are multiple origins and multiple practices related to the feast, and a proper history should not reduce that multiplicity to one particular national narrative. თუმცა, სუფრის და ლხინის ქართულ ტრადიციას აგრეთვე სხვადასხვა ფორმები ჰქონდა, იმიტომ რომ არსებობდა ოფიციალური, ესე იგი, ნადიმი არსებობდა, სათავადაზნაურო ნადიმი არსებობდა, ესე იგი, მაღალი კლასისა და დაბალი კლასის სუბალტერნული ლხინის კულტურა და ისტორიოგრაფია არ უნდა შეეცადოს აი ამ პლურალურობის, აი ამ განსხვავებულობის დაყვანას ერთ ესე იგი ჰომოგენურ ტრადიციაზე. So essentially, I think the great gift of Georgia and of Georgian and Caucasian history to the world is precisely the way it calls us to all come together and belong in ways that are larger than one nation or one empire. Thank you. ამ ხრივ ქართული სუფრის ტრადიცია ჩვენ უნდა გაგვიძღვეს იმისკენ, რომ წარმოვიდგინოთ მიკუთვნებულობის სხვადასხვა ესე იგი ფორმები, ის ფორმები, რომლებიც მიანიშნებენ იმ დაპირისპირებების მიღმა, რომელიც ქართულ ნაციონალისტთა და რუსულ იმპერიას შორის არსებობდა. If there is time for questions, please. Shall I ask any question? Yeah, but you have to translate it. Okay, sure. Haarsha, I want to challenge maybe your first overall point, which is that
in your summary of the debates of 15 years ago, you summarized two positions, the primordial, or what I would call essentialist, and the constructivist positions. And you said that you wanted to break out of this dichotomy. And I want you to maybe invite you to think about whether pluralism and multiplicity of sources and hybridity and heterogeneity can't, in fact, perfectly calmly be accommodated inside constructivism. In that dichotomy, I'm a constructivist. And I think pluralism itself doesn't have to be the third. It is very easily accommodated inside constructivism. It's just a more complicated constructivism than a constructivism of single origin. So I would be curious what you would say to that. Let me say it in Georgian now, I guess. თავიდან ის ორი დიკოტომიის ორი ნაწილი, რომელიც პროფესორ რამმა ჩვენ დაგვანახეთ 15 წლის დებატების წინ არსებული დებატებიდან, ეს იყო ერთი ესენციური, პრიმორდიალური, ნაციონალური წარმოდგენა და მეორე კონსტრუქტივიზმი, ხო? რომ ნაცია არის ნაციონალიზმი, ყველა ნაციონალიზმი არის შექმნილი, გაკეთებული ნაკეთობა, ისტორიული ნაკეთობა. და მან თქვა რომ მესამე სივრცე შემინდა გავირგვე ამ დიკოტომიიდან და ეს მრავალფეროვნება წყაროების ქართული სადღეძელოსი შეიძლება მესამე სივრცე წარმოვიდგინოთ ამ დიკოტომიის დარღვევას, მაგრამ იმდენად რამდენადაც მე თვითონ ვარ კონსტრუქტივისტი და უპირისპირდები პრიმორდიალურ და ესენციურ წარმოდგენას ნაციონალისტურს, მე მინდა შევთავაზო პროფესორ რამს ის აზრი, რომ პლურალიზმი და წყაროების მრავალფეროვნება წყნარად ჩვეულებრივად შეიძლება ჩავსვათ კონსტრუქტივიზმში. ეს კონსტრუქტივიზმს არ გამორიცხავს, ანუ ხარშას პროექტი ჩემის აზრით ისევ კონსტრუქტიული რჩება და ეს არ არის პრობლემა, ეს ჩემთვის პირიქით აჩვენებს, რომ კონსტრუქტივიზმი ჯობია essentialism. It's an excellent question. Thank you. I would say the following, that the problem with constructivism in general, let me say this, first of all, I'm much closer to the constructivist position than I am to a primordialist or essentialist one. I think that should be clear, right? The problem with the constructivist position as it is elaborated in the Gyano volume, I think there are two. The first is that it essentially assigns Georgian nationality entirely to the modern era, right? That is to say, it doesn't account for the relationship between the 19th and 20th century on the one hand and the very long, dare I say, traditions, right? Regional, national, call them what you will, that clearly existed in this region for centuries, if not longer, yes? So the problem with a lot of constructivism is that it becomes essentially a way of talking about modernity, and modernity becomes the answer to all problems. That would be the first answer. პირველი ესე იგი მადლობა კარგი კითხვისთვის. პირველი რაც პრობლემა ქონდა და რაც შეკითხვა ქონდა იმ მოსაზრებასთან, რომელსაც გიანოდია რეპრეზენტირებდა, კონსტრუქტივისტულ ესე იგი პოზიციასთან, ცხადია, მე კონსტრუქტივისტთან უფრო ახლოს ვარ, ვიდრე თქვაც პრიმორდიალისტთან, ეს რა თქმა უნდა ესე იგი თავისთავად ცხადი უნდა იყოს, მაგრამ პირველი პრობლემა, რომელიც მოდიას მოსაზრებას აქვს, ეს არის, რომ ის ნაციონალობას მიუერთებს ექსკლუზიურად მოდერნულ ეპოქას. და ამრიგად უგულვებელყოფს რეგიონში არსებულ, ესე იგი, ტრადიციას, რომელიც არა მხოლოდ მე-19 და მე-20 საუკუნეებში, არამედ მის მიღმა, მის უკანაც წარსულში მიდის და ამ მოსაზრების თანახმად მოდერნულობა რაღაცნაირად გაიგება როგორც პასუხი ყველაფერს. ეს არის პირველი. So in other words, how do we talk about the pre-modern, which clearly has very powerful resonances in this region, particularly when you consider that Georgia is considered the cradle of viticulture, of wine growing, yes, without mythologizing the past. So that would be the first question.
The second problem, I think, with the Gyanodia volume, I don't know if Gia is here, but I think I'd be happy to hear his response to this, is what I call functionalism, yes? Which is a term widely used in sociology and anthropology as well, where any form of cultural practice is seen in some ways as a functional response to power, yes? So we understand any cultural practice only in terms of power and resistance, which I think is a reductive way of understanding cultural practice. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, როგორ შეგვიძლია ვისაუბროთ პრემოდერნულ კულტურაზე, ესე პრემოდერნულობაზე, რომელსაც ცხადია უზარმაზარი გავლენა ჰქონდა საბერძნეთის კულტურის ჩამოყალიბებაზე და იმის დამატებით, რომ ესე იგი არსებითად ქართული კულტურა არის ლხინის მომყვანი კულტურა, ხო? როგორ შეგვიძლია ვისაუბროთ ამ პრემოდერნულ გავლენაზე, ესე იგი არის მოდერნობის აი შემოთავაზებულობა, სადაც მოდერნულობა ყველაფერზე პასუხია, ხო? მეორე რა პრობლემაც ამ მოსაზრებასთან მაქვს და ესე იგი გამიხარდება თუ ბატონო გია არის და გამოიხმაურება ჩემს კრიტიკას. მეორე ეს არის ფუნქციონალიზმი, ხო, რომელიც არსებითად ხედავს ესე იგი ძალაუფლება რეზისტანსის, ძალაუფლება წინააღმდეგობის იმართებას ფუნქციურ ტერმინებში, როგორც ფუნქციურ, მაგალითად ესე იგი რეზისტანს როგორც ფუნქციურ გამოხმაურებას ფუნქციაში ხედავს ამ ფუნქციაში მთლიანად. ხო, Firstly, allow me to offer compliments on your Georgian pronunciation, especially the х sound. Really good, thank you. My question is about a story that I heard from a fellow sopranaut at one of the supras recently. He said that there was a period in the beginning of 20th century where Soviet government tried to suppress winemaking in Kakheti region, which they didn't manage to do, and they tried using propaganda by means of creating children's books with fairy tales about lazy winemakers and hard-working watermelon growers. Have you heard anything about it, and how do you see that fact in the context of what we're discussing here? I don't want to venture too much into the Soviet period, partly because most of the ethnography has been done on the 20th, and I'm more of a specialist on the 19th. Right. But it's very clear that there were, on the one hand, various attempts at undermining traditional forms of viticulture in this country, right? Not just in the early period, but also during Perestroika, right? Under Gorbachev, yes. Whether this was necessarily an anti-national or anti-Georgian movement, or simply an attempt at undermining undermining resistances to certain forms of Soviet work habits, right? I would say it's more the latter than the former. So I don't necessarily see it as an anti-Georgian conspiracy, but rather simply as Soviet modernity's inability to understand artisanal or pre-industrial practices. Right. Thank you. კითხვა შეიძლება ერთ ესე იგი ამბავს თუ რამე არასწორად შემისწორო ესე იგი ადრეულ საბჭოთა კავშირში საბჭოთა ხელისუფლება შეეცადა ესე იგი კახეთში გაეუქმებინა ღვინის მოყვანა და ცხადია ეს მათ არ გამოუვიდათ და შემდგომ იგი შეეცადა პროპაგანდის მეშვეობით ესე იგი დაეხატა ეს ზარმაცი გლეხის ღვინის მომყვანი გლეხის ხატი და მის საპირისპიროდ ეჩვენებინა საზამთროების მომყვანი ესეთი 80-იანები არის. 80-იანი And then there's also a cartoon about that. Yeah. 80-იანი გვიანდელი გასავთ რამდენად იყო ეს ესე იგი კონსპირაცია თუ შეთქმულება ქართული ნაციონალიზმის წინააღმდეგ, ამაზე შეგვიძლია ესე იგი ვიდაოთ როგორც ჰარშა
საუბრობს შენი აზრით ეს უფრო იყო წინააღმდეგობა საბჭოთა ესე იგი სამუშაო თვისებების იმ სამუშაო თვისებების მიმართ რომელიც არასაბჭოთა იყო ხო და ეს გულდებელყოფა თუ ეს წინააღმდეგობა რომელიც საბჭოთა კავშირს ახასიათებდა მისი ესე იგი საბჭოური ტრადიციების მიმართ გამოიკვეთა სწორედ აი ამ ესე იგი დაპირისპირებით ამ შემთხვევაში ვთქვათ ქართული ღვინის მოყვანის ტრადიციას. ხო და მგონიაო რომ ესე იგი ეს ამას ნაკლებად აქვს ნაციონალური სარჩული ვიდრე თავად აი ეს წინააღმდეგობა არასაბჭოური ესე იგი შრომის მიმართ. არასაბჭოური ყაიდის შრომის. მე შეკითხვა არ მაქვს, შეიძლება შეფასებას გავაკეთებ. ეხლა როგორც მარინე ცინცაბაძე არასამთავრობო ორგანიზაცია მემკვიდრეობის თავმჯდომარე. ეხლა რაშია იცით საქმე ეს იგი ბატონის ძირითადი თემატიკა იყო სუფრისა და საბრძოლო სატერიტუროა. ანუ ის ჩვენია შემოტანილია ევროპული და როგორც გავიგე ესეა ხო? და ათვლის წერტილად აქვს გრიგოლ ორბელიანის საბრძოლო. ეხლა ვიცით რაშია საქმე ეს იგი გარდა ამისა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო უცხოელი მეცნიერი როგორ გვეყურებს ჩვენ წარსულს, ჩვენ კულტურას როგორ გვეყურებს ჩვენ და დავინახე ის რომ ჯერ კიდევ საბჭოთა რაღაც იმაში ვართ, იცით აი მოცემულობაში თითქოს რომ ეს იგი ჩვენ ათვლის წერტილია დავუშვათ რუსული სამყარო და ასე შემდეგ. მაგრამ მინდა გითხრათ რომ ეს ბუნებრივია, რადგანაც ჩვენ თვითონ ამიდან ვერ გამოვედით, ამ კოლაფსიდან ვერ გამოვედით. საქართველოს ისტორია, რომელიც აკრძალული იყო რუსეთის მთავრობის მიერ 56 წელს, დღესაც და გარდა ამისა ქართული კულტურის ისტორია არ არის დაწერილი, მეღვინეობის როგორც დარგი არ არის შეფასებული, ამდენად სრულიად ბუნებრივია ის საწყისები არ გვეცოდინება, რომელზედაც მომდინარეობს აი ეს სუფრის ტრადიცია, სადღეღელო და ასე შემდეგ. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ესე იგი ჩვენ არქეოლოგიური მონაცემები გვაქვს, მიუხედავად იმისა, რომ წერილობით წყაროები არ გვაქვს, მაგრამ არსებობს არქეოლოგიური უამრავი ძალიან მდიდარი მასალა, რომელიც მეტყველებს იმაზე, რომ მე-6000 წლიდან ჩვენ გვქონდა უკვე ესე იგი მეღვინეობის ნიშანი, ეს იყო წიწა, თქვენ მოგეხსენებათ, ეს იყო ქვემო ქართლში. გარდა ამისა, ის ტექნოლოგიური სიახლეები, რომელიც ქართულ სამყაროში იყო სწორედ 1000 წლის პერიოდში, ესეც მანიშნებელია და მინდა გითხრა ძალიან მოკლედ, ეხლა მე არ გამომივიდეს თანამოხსენება, მე-3000 წლებში, ძველი წელთაღრიცხვით მე-3000 წლებში ქართულ კულტურას ჰქონდა პირველი წარმატებული პერიოდი. ამას შემეძველეთ მთელი რიგი ქართული კულტურის მემკვიდრეობის დარგები. აქედან გამომდინარე არის ის რომ ჩვენ დავუშვათ ათვლის წერტილად დავიღოთ გრიგოლ ორბელიანი, ეს არის მე მგონი ჩემი აზრით ძალიან ზედაპირული. ამიტომ იცით რა არის, აი შესავალშიც ბრძანა, რომ ჩვენ ყველაფერი ევროპულიდან გვაქვს, არქეოლოგიური ნიმუშები და ის გამოკვლევები, რომელიც დღეს ქართულ მეცნიერებში არის და არ არის სამწუხაროდ გაჟღერებული, თუმდაც ის რომ ჩვენ ფესტოს ისო გაიშიფრა კულტურულ კრედაზე აღმოჩენილი კულტურული დამწერლობა და ასე შემდეგ. ასე რომ მე ძალიან მოვიდები მოხსენებელს ჩემი შესახებ, რომ არა დავუშვათ მე-19 მე-20 საუკუნით ათვლის წერტილად მიიჩნიოს ეს წყაროები, არამედ უფრო ძველი 1000 წლების პერიოდი. თუ ამასთან დაკავშირებით მას ექნება რაიმე შეკითხვა, მე უკვე მაქვს გამოცემული წიგნი, ეს არის აღმოაჩინე 1000 წლების საქართველოს, სადაც ყველა კულტურული მემკვიდრეობის დარგები და მათ შორის მეღვინეობა ცალკე გამოყოფილი და მას შეუძლია არა, გასაგებია, მაგრამ მე მითოლოგიზებაზე არ ვარ, მე მაქვს ფაქტობრივ მონაცემები.
I wanted to make sure I understood there was no real question there, but there was a statement and a judgment. No one in this room is questioning. Excuse me, would you care to listen to my response? Thank you. No one here is questioning the antiquity of viticulture in Georgia. I think you haven't really understood the point I was making. And in any case, archaeology cannot provide us with literary or written sources. It can provide evidence of viticulture, but no one here is really questioning that. So I think that if you listen more carefully to the nuances of my argument, then we can have a conversation. ჩემი აზრით ეს უფრო ასე იგი ღირებულებით შეფასება იყო ვიდრე კითხვა, მაგრამ პირველში მოდის მოვხდი თუ რამე ასე იგი გამორჩა, მაგრამ თავარი არგუმენტი, რომელსაც მე ჩემს წერილში მავითარებ, არ არის დისკრედიტაცია ანტისიძველი, ესე იგი, იმისა, რომ ძველია ეს კულტურა და ანტიკურია და არავინ უარყოფს არც იმას, რომ ესე იგი არქეოლოგიური მასალები ადასტურებენ ამ ყველაფერს. თუმცა არქეოლოგიური მასალები ჩვენ არ გვთავაზობენ ესე იგი ლიტერატურულ ესე იგი წყაროებს, ხო? Например, თუკი ესე იგი ნიუანსირებულად გაყვებით ჩემს არგუმენტს, გაიგებთ, რომ ესე იგი საქმე ამ პრობლემასთან არ აქვს. შეიძლება მოგესალმებით, მოხარული ვარ, რომ დაინტერესდით ამ ძალიან რთული და ძალიან საინტერესო საკითხები, რაც დაკავშირებულია ქართულ კულტურას. ჰარშა, ლევან ბრეგაძე, ფილოლოგი. აი, თარგმნით ეს თუ გაიგონეთ ეს. First of all, it's very hard to მეცნიერების აინტერესებდა ესეც ძალიან სასიხარულოა მაგალითად კევიტი მონრეალის უნივერსიტეტის პროფესორი წერს ამაზე საინტერესოდ ამდენჯერმე ახსენეთ თქვენ თვითონ ფლორიან მილფრიდი გერმანელი და აი თქვენც და ეს გადაჭრილ ძალიან სასიხარულოა იმიტომ რომ ამ დისკუსიის სათავესთან ვდგავარ თქვენც ახსენეთ ეს გადავთ რამინდა თქვენ რამდენიმე ახალი მასალა მინდა რომ მოგაწოდოთ მე ამას დაგიტოვებთ კარგად იცნობთ თქვენ ნამდვილად ამ დისკუსიის შედეგებს რომელიც 15 წლის წინ გაიმართა და შემდეგ გრძელდება მსოფლიო მასშტაბით უკვე მაგრამ ის მერე რაღაცები გამოჩნდა კიდევ და მინდა ზოგიერთი თქვენთვის საინტერესო მასალა მოგაწოდოთ თქვენ აკაკი წერეთლის ჩემი თავგადასავალიდან მოიყვანეთ ციგატასა და ის ამბობს რომ ის ბავშვობაში იმერეთში სადღეგრძელო არ ისმოდა სუფრაზე ვაჟაკშაველაც საინტერესოა ლაპარაკი არის რაზე თამადიან სადღეგრძელოიან ქართულ სუფრაზე სუფრა ადამიანს ყოველთვის ჰქონდა და ექნება თამადიან სადღეგრძელოიან ქართულ სუფრაზე და ქართული სპეციფიკით ეს არის ის რომ სადღეგრძელოს წარმოუდგენლად არ შეისწნება ღვინო წვეთი ღვინო არ უნდა შეისწვა ეს არის სპეციფიკა ქართული სწორედ სადღეგრძელო თვითონ სადღეგრძელო ინგლისში მე-18 საუკუნიდან უკვე არის ტოსტის სიტყვა მე-18 საუკუნიდან ინგლისში არის და სვამდნენ ამას უნდა არ შესვამდნენ სუფრაზე ასევე რუსეთშიც გინდოდა იტყოდი რამეს გაუმარჯოსო აი თქვათ თვარეს თავზე რომ დაგვნათ ის ან არ იტყოდი სხვები გაიგონებდნენ დაგიქნებდნენ თავს
ან ჩიქასაც ან მოგიჭახუნებდნენ და თავდებოდა. სპეციფიკა ქართული სუფრის არის, რომ სადღეგრძელოს გარეშე, სადღეგრძელოს კიდე ის კი არა, რომ გაგვიმარჯოს ასე მარტო, არამედ უნდა წარმოვიდგას ქართული სიტყვა რო თქვა, სიტყვა გაგიმარჯვოსაც სიტყვა. რეჩ რუსულად რაც არის, უნდა წარმოიდგას. რეჩი უნდა ითქვას. ეს არის სპეციფიკა და აუცილებლად ისე ვერ დავი, არ შეიძლება. აი ეს არის სპეციფიკა. და როდის გაჩნდა ძალიან სერიოზული საკითხია. მას როგორც ვთქვი, დაგაგეწერეთელი ამას ძალიან კაფეოთ ამბობს, რომ არისო ვაჟებშაველა 80-იან წლებში წერს ასეთ თხზულებას, ეთნოგრაფიულ თხზულებას, ფშაველი და მისი წუთისოფელი და აი ციტატა ექიდან. როგორი იყო ფშაველის სუფრა მის ახალგაზრდობაში. არავითარი წესი ამ სმაჭამის დროს არ სუფევდა. ვისაც რაც ადგილზეო სურდა, იმას ახსვამდა. რაც ესიამოვნებოდა, იმას ამბობდა, ღეროდა. სმაში და ჭამაში ყველას თავისუფლება ეძლევა. ვისაც რამდენი უნდა, იმდენს ახსვამს და ჭამს. ანუ საფრთხეზელო არის თამად არ არის ამ დროს. მაგაგის დროს რომ არც საფრთხეზელო არ იყო, თამად აშკარად არ არის. რატომღაც თქვენ არც ერთხელ არ ახსენეთ არქანჯელო ლამბერტი. ყველაზე სრული აღწერილობა ქართული სუფრისა მოგვცა მან არქანჯელო ლამბერტი, რომელმაც მე-17 საუკუნეში თითქმის 18 წელი დაჰყო საქართველოში, ძირითადად სამეგრელოში და დეტალურად აღწერს ქართულ სუფრას, სადაც არანაირი კვალი თამადისა და სადღეგრძელოსი არ არის. ისევე როგორც ასევე ცოტა ხნის შემდეგ მიმოგზაურა ჟანშარდენმა და მანაც დაგვიტოვა დეტალური აღწერა შაჰნავაზის ბახნაკ მეხუთის ხატლის მეფის ძმისწულის ქორწილის დეტალური აღწერა, რომელიც ძალიან გავს არქანჯელო ლამბერტის აღწერას და ახაც იგი ვითარება შეცდომაში შეხავს კვლევარები შეხავს იმას, რომ ქართულ თარგმანში იხსენიება სადღეგრძელო. იხსენიება, ეს თარგმანში არის. თარგმანში ფრანგულენში არ არის ეს და იქ არის რომ სვამენ ალასანტე და ალასანტე ეს სადღეგრძელო არ არის რომ ჯანმრთელობას უსურვებდნენ ერთმანეთს და ამას წვის დაცემინების დროსაც ერთმანეთს ვეუბნებით ხოლმე ჩვენ და გვინის დალევის დროს ხო უნდა უთხრათ აბა რა უნდა უჭახლო და უთხრათ დავიმარჯოს. აი ასეთი მდგომარეობა არის. კიდევ ერთი ახალი წყარო რომელსაც თქვენ ასევე ალბათ არის რომ 2010 წელი არის ეს და მე დაგიტოვებთ ამ ნომერს ჟურნალისტას, რომელშიც არის ასეთი სტატია. აქ ცოტა სიახლეა, მე თვითონ კორექტივი მოვახდინე ჩემი ადრინდელი მოსაზრების ასათაური არის ასეთი. სიტყვა სადღეგრძელო ძველ ქართულ წერილობით წყაროებში. მე-18 თქვენ ბრძანეთ რომ იყო ჩუბინაშვილის ლექსიკონში ხდება პირველად, დიახ, მეც ასე მეგონა. ეს იყო ეს არის მე-18 საუკუნის დასაწყისი გახლო, თუმცა გამოცემული გვიან გამოვიდა, მაგრამ მე-17 საუკუნეში მას შემდეგ რაც გაკეთდა ქართული ენის თესაურუსი და რუსთავის ფონდი იყო, რუსთავის კომისია იყო ასეთი ტექსტის დამდგენი კომისია, ახლა არ ვიცი არ თუ არა, მან გააკეთა ეს დიდი საქმე ძალიან და იქ არის ყველა ქართული სიტყვა, სადაც და რამდენჯერაც არის ნახსენები. და ვისარგებლი ამითი ნახე და მე-17 საუკუნეში დასტურდება სიტყვა სადღეგრძელო სამ ქართულ ტექსტში, რომელიც ადრე არ იყო, სულხან საბასთან რო არ არის ეს ცნობილია სადღეგრძელოში, არ ჩანს მანამდე არსად მე-18 საუკუნის სამ ქართულ ტექსტში. აქედან ორი შექმნილია რუსეთში. საქართველოში ქართული ტექსტი არც ერთი არ, საქართველოში შექმნილი არც ერთი არ, ერთი არის 1728-30 წლებში ვახტანგიანი ესეთი პოემა არის და ზუსტად იგივე ამბავს. მე დავით გურამიშვილის თავის პოემაში თავის წიგნში ზუსტად იგივე ამბავს აღწერს თითქმის იმავე სიტყვებით. ეს არის ძალიან საყურადღებო და აუცილებლად დაგაინტერესებთ თქვენს. ლაპარაკია იმაზე, რომ ვახტანგ მე-6 აქედან გაქცეული საქართველოსთან ტოლვერი მიიღო უკვე პირველი აღარ არის ცოცხალი და მისმა მეუღლემ ეკატერინე პირველმა მიიღო და აი ეს ავტორი, რომელიც ზუსტად არ ვიცი ვინ არის, ვახტანგიანის ავტორი, ასეთ რამეს წერს. დაპატიჟა ხელმწიფემან ამ დედოფალმა
რუსეთისამ დაულოცა გზანი გულით ღვინო ბრძანა ფეხზე ადგა ზეამართვით თვალთა რულით მეფე ეს არ სამღეგრძელო რომელსაც სვამ შენთვის სულით ღმერთმა მოგცეს აქ სიმართლე იქ გამყოფოს ნათლად სულით ისეთ დამახსოვრებია ეს ქართველ ეს პატივი ასე ვთქვათ რომელიც მიაგო რუსმა დედოფალმა ქართველებს დამახსოვრებიათ რომ სხვა პოემაშიაც უკვე ეს მეორე ადგილასაც შევხვდებით ამას აი ასეთია უკვე ოღონდ დაგვიგურამიშვილს ანა დედოფალი გონია ეკატერინე პირველი კი არა ანა დედოფალი გონია რატომღაც არც არის გასაკვირი ცოტა ხანს მეფობდა ძალიან ანა ცოტა ხანს მეფობდა ძალიან და შეიძლება შეშორდა გურამიშვილი წერს ოდესაც ანა ხელმწიფე ამის წინასწარ ვიკითხა მაშეს ამ შემიძლია ვიკითხა წინ წადგა და ტახტზე მჯდომ სახელმწიფე სახელს აგოცა ანუ ვახტანგი ხელმწიფეც ანუ ანა გურამიშვილის აზრით ისე ეკატერინე პირველი ხელმწიფეცა წამოუდგა გზამეფესა დაულოცა ღმერთმა ასე გაგიმარჯოს რომ არ იყოს ბევრი ხოცა საომრად აგზავნის ქართველ მეფეს სადღეგრძელო დაულიევა თვით ბრძანა და მასაც ეს არის პირველი მოხსენება ამ სიტყვისა ამ მნიშვნელობით თორე სადღეგრძელო სიტყვა იყო ნიშნავდა ავაგე მე ეს ეკლესია სადღეგრძელო ჩემი მამისა ასეთ გაგებით იხმარებოდა ცხადია მაგრამ ამ გაგებით ტოსტის მნიშვნელობით აი ასეთ ორივე რუსეთში არის შექმნილი და მესამე რომელშიც იხსენიება გახლავთ ყარამანიანი თარგმნილი თურქულიდან თუ სპარსულიდან აქ და იქაც იხსენიება ოღონდ ეს თარგმანია თარგმანშიაც არის ასეთი და აი ეს მინდოდა მე თქვა იმიტომ რომ საჭირო იქნება კორექტივში და თქვენთანაც იმიტომ რომ სიზუსტე უფრო აქ არის დიდი მადლობა I'm extremely grateful for the intervention. I was very much hoping that Levan Brigadze would be here today. And this is precisely the kind of, I think, collaboration on a scholarly level, working with sources that can really help us as historians. It was not my desire or intention to simply reproduce the kind of conversation that was happening up till now, but actually to invite Georgian scholars to work with me to rediscover not simply the 19th and 20th century, but also the way in which pre-19th century sources can still powerfully force us to rethink in what ways precisely modernity, whether it's Russian modernity or European modernity, is the decisive moment in Georgian history, or whether there are ways in which this earlier period, though in fact the 18th century is transitional, right? So figures like Guramishvili are already in contact with the Russians. So the question is what the sources are, who is writing them, are they coming from Eastern sources, Turkish, Persian, are they coming from European, are they rooted in local traditions, are those local traditions Georgian in a national sense, or are they regional, are they translocal in a regional way, or point beyond the Caucasus to the North Caucasus to the north, or to the regions such as Iran and Ottoman Turkey. So these are rich and important questions, and the only way we can work through them is, on the one hand, to have something like a theoretical perspective, but also to give respect to sources and to the historians here in Georgia also who know them. So thank you so much, Lina. წინასწარ რომ გაგაფრთხილოთ, ეს იყო ბოლო შეკითხვა, იმიტომ რომ ლიგამუსი ხურება, ეხლა თავს თარგმნი შეგვიძლია დავასრულოთ, არაფორმალურად შეგვიძლია განვაგრძოთ. პირველ რიგში მადლობელი ვარ იმისთვის, რომ ასე იგი ხელახლა ახალ წყაროებს გავეცანი და ჩემი მიზანით საქმოსვლისა იყო იგივე, რომ ესე იგი მომეწვია ქართველი ისტორიოგრაფები, რომლებსაც შეიძლება ცნობა ჰქონდეთ წყაროებზე, რაც მე არ მქონდა და ძალიან დიდი მადლობა მინდა მოხატო ბატონ ლევან ბრიგაძეს, რომელმაც გამაცნო ეს წყაროები. რეალურად ესე იგი მე-18 საუკუნის წყაროები ეს უკვე ტრანზიციული პერიოდია. დავით გურამიშვილს უკვე კავშირი აქვს რუსეთთან და ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ და კითხვები დავსვათ
იმის თაობაზე თუ რამდენად გადამწყვეტია მოდერნულობა ქართული სუფრის წარმოშობაში, ხო, რამდენად გადამწყვეტი როლი აქვს მას, ან რა წილი შეიძლება მივაკუთვნოთ პრემოდერნულ ფაქტორებს, რამდენად ლოკალურია ეს ტრადიცია, ან ლოკალურია მისი ნაციონალური ან რეგიონალური აზრით და რამდენად ტრანსლოკალურია აგრეთვე ამ სიტყვის რეგიონალური აზრით ეს კულტურა, ხო? ამრიგად ეს არის კითხვები, რომლებიც შეგვიძლია დავსვათ და ეს არის თანამშრომლობა, რომლითაც ეს საკითხი შეგვიძლია გამოარკვიოთ არა მხოლოდ ესე იგი თეორიულ დონეზე, არამედ პატივისცემით ესე იგი ისტორიულ წყაროებად.